რეფორმით უნდა მოხდეს პრაქტიკაში ურთიერთქმედების მექანიზმების განხორციელება. Premierul დღეს ახალი ინიციატივა გააჟღერა. Ბიძინა ივანიშვილმა მოუწოდა ექსპერტებს აქტიურად შეერთონ ეკონომიკური პროცესების განხილვაში და შუამავლის როლი იკისრონ ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის ეკონომიკური პრობლემების განხილვის დროს. Პრემიერმა დღეს სახელმწიფოს და ბიზნესის ურთიერთობაზეც ისაუბრა. Პრემიერი აცხადებს, რომ არსებობს პრობლემები და ერთ-ერთი ასეთი პრობლემა სახელმწიფო ზვალია, რომელიც ქვეყანას კომპანიების მიმართ ჰქონდა დაგროვილი. Სოფო ხანაშვილი მუშაობდა დღეს თემაზე. Სოფო, რა ვალი აქვს სახელმწიფოს და როგორ მოხდა ამ თანხების დაგროვება? Sau pare imtanhebze romelic companie, psahamtipos mir dacă otili proiecte bizgan, horțiele bishem de ganez gaurebis, sahitunda miegot, rogorzgas infrastructurist ministru maromelic, asaviaris problemuri infrastructurului proiecte bishem stavreli comisiei stavuș de mare, manganez hadarom, sahamsi companie bizusti monetse mebi arar sebops reestri, sedet asahuli kneba, ola is companie romelic mimarta, sahamtipos acustavalia neba, tumca statisticuri monetse mebi romelic comisie zgacnia, am statisticuri monetse მის მიხედვით რა კომპანია ელოდება სახელმწიფოსგან შესრულებული სამუშაოს საფასურის ანაზღაურებას და ჯამში ეს თანხა 10 მილიონ ლარს შეადგენს. Batumis Towerii sahelit snobil 200 metri simagnis shenobas romelis dghemde ufunktsioda darchenili amdromde metvalqureoba shezghuduli pasukhisgeblobis sazogadoeba zimouts'evs. Es is kompaniia romelmats Towerii aashena. Shenobloba 2012 წლის ოქტომბერში დასრულდა, თუმცა დღემდე სახელმწიფოს ზიმოს 5 მილიონი დავალიანება აქვს. Transportul sulat greșit mă vreau bici arăți să nașgăure bune. Să orientăciot, da, cu 2 milioane de dolari ne bagați. Ne-a câte batumit hours. Pierul octombrie de bușa opti, dar pierul octombrie șemdec. Ucoi vinei din vegat expertiză chatar da, vegat pe la perei chatar da da. Funcția să gătăm da ucoi am șenubas. Am to, octam tankis. Da groi bade imediat rutsu da canșip malega gustum de. Სახელმწიფოსგან შესრულებული სამუშაოს ანაზღაურების მოლოდინში ზიმოსთან ერთად ოფიციალური მონაცემებით კიდევ 7 კომპანია, მათ შორის ბლექსი გრუპი, რომელმაც ანაკლიაში აკვაპარკი ააშენა, ქუთაისში მთავრობის სახლის მშენებელი კავკასუს როუდ პროექტი, იშბშენი წყალტუბოში დევნილთა სახლების მშენებელი კომპანია, შეზღუდული პასუხისმგებლობის სანი, რომელმაც დასავლეთში გამწვენდი ნაგებობა ააშენა. Ჩვენ როდესაც მოვედით მთავრობაში, დახვდა ძალიან დიდი რაოდენობით ვალები ამ კომპანიებისათვის დაგროვილი. Ეს არ გადახდები დაწყებული იყო მანამდე. Საკითხის შესასწავლად მთავრობა 2013 წლის აპრილში პრობლემური ინფრასტრუქტურული პროექტების შემსწავლელი კომისია შექმნა. მის შემადგენლობაში 6 მინისტრი, მათი მოადგილეები და სააგენტოს ხელმძღვანელები შედიან. კომისიის წევრები ამბობენ, რომ თითოეული კომპანიის საკითხს კომისია ინდივიდუალურად სწავლობს. კომისიური წესით ვაფასებთ ასე ვთქვათ შესრულებულ სამუშაოებს და ჩვენი განწყობა არის, რომ ბიზნეს ფული აუნაზღაურდეს. Ეს არის ჩვენთვის ასე ვთქვათ, მემკვიდრეობით მიღებული პრობლემა და პირიქით, ჩვენ ამ პრობლემის გამოსწორებაზე ვმუშაობთ და ყველა იმ ბიზნეს, რომელმაც ეს სამუშაოები შეასრულა საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, ეს თანხები აუნაზღაურდება. Შექმნიდან დღემდე კომისიამ სულ 15 კომპანიის საქმე განიხილა. Ამ დროისთვის შესწავლის პროცესში 8 კომპანიის საკითხია. ინფრასტრუქტურის მინისტრის ინფორმაციით, საქმე 10 მილიონამდე ლარს ეხება. ანაზღაურებასთან დაკავშირებით საბოლოო გადაწყვეტილების მიღებამდე რამდენიმე კომპანიის მიერ შესრულებულ პროექტს ექსპერტიზა უტარდება. Ზოგიერთ მათგანს გადაუვადეთ პროექტის დასრულების ვადა იმისათვის, რომ დაასრულოს ვადა და შემდგომ მიიღოს ანგარიშწორება. ზოგიერთ შემსრულებელთან დაკავშირებით მოთხოვნილია ექსპერტიზა, ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს მხრიდან და ექსპერტიზის ეროვნული ბიურო, როცა დაადგენს პროექტის ზუსტ ღირებულებას, მხოლოდ ამის შემდეგ მოხდება დარჩენილი თანხების ანაზღაურება. ამიტომაც ჩვენ ყველა კომპანიას უდგებით ინდივიდუალურად. მშენებლობები მსგავსი ქუთაისის პარლამენტის ბათუმის თაუერი შეარქვა, თაუერები უყვარს ერთკაც და აბსოლუტურად გამოუყენებელია შენობა, რომ იცოდეთ, არ ვიცით როგორ გამოვიყენოთ, და სხვა მსგავსი ანაკლიის აკვაპარკი. Ეს შემდგომ შენდებოდა უხარისხოდ სწრაფად ერთგენი ეფექტის მისაღებად. Ძალიან ხშირად ამაში იყენებდნენ კერძო კომპანიების დაუფინანსებელ რესურსებს სახელმწიფომ დაუბრუნებელი დღგ-ის სახით მილიარდ ნახევარი ლარი ამოიღო ბიზნესიდან. Წინა ხელისუფლების პირობებში განხორციელებულ ინფრასტრუქტურულ პროექტებსა და ბიზნესზე ზეწოლაზე საუბრობს პრემიერ-მინისტრი. ბიძინა ივანიშვილი ამბობს, რომ კერძო სექტორს პროექტებში ინვესტიციის ჩადებას აიძულებდნენ. Ძალიან ბევრი კომპანია, რომელსაც არ გადაუხადეს დროულად, იგივე ბათუმი ტაუერის მშენებელს 5 მილიონი ლარი დღესაც დავალენება აქვს სახელმწიფოს ეკონომიკის სამინისტროს, 100 მილიონამდე არის ესეთი და ძალიან ბევრი კომპანიებია დაზარალებული სახელმწიფოს მხრიდან, რომ მას
აიძულებდნენ პრაქტიკულად chiar ურჩევდნენ მიეღოთ მონაწილეობა მშენებლობაში და შესაბამისად არ ფინანსდებოდნენ. Problemuri infrastructurului proiectebis comisiei bolos khdoma 2 septembers gaimarta comisiei tsavrebi tveshi ertkhel igribebian momal shekhodraze romelis oktomberchi gaimarteba shesadloa ramdenime konkretuli kompaniis mier shesrulebuli samushaos anasghaurebis saketkhi gadatsqdes. Premier ministrul dres jurnalistebtan shekhodrisas isaobra ekonomikashi arsebul problemebze bidzina ivanishuma dres ganatskhada rom tsifrebis mikhedvit martlats kveqanashi ekonomikuri zrdis vardna sheinishneba tumtsa premierma ikve ganmarta rom es ara mokmedi aramed tsina khelisuflebis vralia chven ekonomikashi arsebuli mdgomareobis shepaseba vtkhovat ekspertebs analitikosebis shepasebabi da pozitsia ganskhovebulia 30% shegudiurden magam uda dro macroeconomicuri parametrebis gauaresebam bolo atitudis ganmalobashi ukve tendentsiuri khasiati miigo ak ukve tendentsiasdan guak adgili da ara erteul chavardnebta romelime konkretul tveshi sakartveloshi ქართულ ეკონომიკაში არის სტაბილურად მძიმე მდგომარეობა. ეს არ ნიშნავს რომ ქვეყანაში არის კრიზისი, მაგრამ ეს არის იმის ნიშანი რომ კრიზისის ნიშნები შეიმჩნევა და კრიზისი მოსალოდნელია წლის ბოლოსთვის დადგეს. საქართველოს მდგომარეობა მერტული არ აქვს, საბიუჯეტო ვალდებულებების შესრულება საფრთხე არ ემუქრება, ეკონომიკის ზრდა ფიქსირდება, თუმცა ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ეს ზრდა არ არის საკმარისი და ჩვენ გვჭირდება უფრო მეტი. იმისათვის, რომ ბიზნესი გახდეს უფრო აქტიური, თუმცა მე ვფიქრობ აი არჩევნების მერე, საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ ეს პროცესი უფრო ხელშესახები და აქტიური გახდება. Economicuri probleme bis mogoare bis miznit, gaz premier ministri pres conferenția zi ahal inițiativit gama uida inițiativa gulis mopsim, asrom opoziția sa da heli supleba șoris, economicuri probleme bis sa sa obro ciua mavlis roli unda ikisron. Expert ebma, eșe tavazeba mogoat sa umhrim, eșe tavazeba bsrogort heli suplebis muhriden aseve. Opoziției smuhriden acușe gaxene ptime sa trom gușin David Bakradze gama uida ki devert hal inițiativit trom momhtari o economicuri probleme bis sa sa obro heli suplebis sa da umgavles obis. Dra dres naționalul mădreobași premier-ministri s-a hal inițiativa să-ți pasuhez. Dres mă uși bine trăb taurăba arapirea s-a uși bine opoziția, s-a tkva o dăi studia magrame sara aris tavari, ce-am tu spadă ze studii ho, imi s-a smenat da gazreba, rom taurăba a sevi arapireps, ca i toali sinos, halkis mosa zreba, da mati concretuli gacirweba. Taurăba sa sevi ara interesep, s-a gor cean simbru, stau elevi z gacirweba. Problem mat, bolor am denimet peși, da huruli, metal construcții, scarhne bizgamo, da gargez samușeau. Imi hci se elevi z gacirweba, romeli cucă erticelia, sopel și se șehuanili gaz. Milidan, Elodebian, Sagutar, Ojahepši, Gaz, Im Tahtis, Zirele, Bizga, Girueba, Rom Lepsac, Boloperio, Cima, Siurat, Vauxtes, Socialuri, Dahmareba, Im Tbilis, Lebis, Probleme, Bi, Romelis, Dremde, Elodebian, Ipotecuri, Creditis, Problemis, Gadat, Quetas. Aisaris, Quetas, Sam Suharo, Rom Rogor, Chans, Taurobas, Arat, Suhep, Sara, Velueb, Samadamian, Nevis, Probleme, Bi, Taklau, Agzeleb, Saubar, Sragat, Mitiur, Economicur, Gavitareba, Zdek, Zeluadian, Economicur, Gegmebze. Chems, Kausi, Chetava, Zebebi, Arar, გავაკეთეთ. Უფრო მეტიც ჩვენი გუნდის წევრმა ზურა ჯაფარიძემ ღია წერილითაც კი მიმართა პრემიერ-მინისტრს ეკონომიკურ გუნდს, იყო შეთავაზებაც კონსულტაციებზე, მაგრამ მათი მხრიდან ამას გამოხმაურება არ მოხოლია. Მათ გადაწყვიტეს, რომ ებრძოლონ ციფრებს, ებრძოლონ მონაცემებს, ებრძოლონ სტატისტიკის დეპარტამენტს, ამით სურათი არ შეიცვლება. Სამწუხაროდ ეკონომიკა არის ძალიან მძიმე მდგომარეობაში და დღეს ეს თვითონ პრემიერ-მინისტრმა დაადასტურა პირველად, ძალიან კარგია რომ დაადასტურა, მართალია შემდეგ ყველაფერი ნაციონალურ მოძრაობას გადააბრალა, მაგრამ მე ვფიქრობ ეს პირველი ნაბიჯია. ამ ეტაპზე მთავრობას მოუწია იმის აღიარება, რომ ეკონომიკა არის ძალიან მძიმე მდგომარეობაში, ხვალდაზე ეგ უკვე პრემიერ-მინისტრს, ეკონომიკურ გუნდსაც მოუწევთ იმის აღიარება, რომ ეს არის მათი არასწორი პოლიტიკის შედეგი. ჩვენი ინიციატივები კონკრეტული, მათ შორის საკანონმდებლო თუ არასაკანონმდებლო, ჩვენ ვაცნობთ ძალიან ყველა საზოგადოებას. ამ საზოგადოების ნაწილებიც არიან ის ექსპერტები, როდესაც ეხა ზიან და ისინი უწერენ ქართულ ოცნებას რაღაც გეგმას, აიღონ ჩვენი ინიციატივა და გამოიყენონ. ჩვენ აღჭირდება მათთან თალკი შეხვედრა და ამის გაზერება. ჩვენ საჯაროდ გვაქვს ეს გამოქვეყნებული, მათ შორის ჩვენ ვებ გვერდზედებს, იქ არის ძალიან კონკრეტული საკითხები. ჩვენ ძალიან კონკრეტული ინიციატივები, რომელიც ყველა მიცის, მათ შორის საზოგადოებაც იცის, თუ მათ აქვს სურვილი ეს გამოიყენონ, გამოიყენონ, ამას აღჭირდება კიდევ ერთი თალკი შეხვედრა იმ ექსპერტებმა, რომლებსაც დაწერეს ქართული ოცნების წინასაარჩევნო პროგრამა, რომელმაც არ გაამართა და საქართველოს ეკონომიკა მიიყონა პრაქტიკულად ჩამოშლამდე.
Șegăxenetrom, dres premier-ministri, jurnalisteps, șehuta, șehuta, dahlobit, sami saati, zganmaloba și gagrzel, dedat, remandeli, presconferenții, sertertim, tavari, teme, soret, economicurim, gomareobis, nimohiloai, ora, ceheba, im companie, psromlis, mi martat, saham, tipos, davaliane, bau, mohteba, tuara, matuis, am davaliane, bisanez, gaureba, esertis, prub, damoki de bulia, im expertiza, romelic, mim din are, obstam, euros, prub, damoki de bulia, cu comisii, zgadeți, hotile baze, romelic, ertoși, șeigribeba. Mă duc la Sopo, Sopo, Hanna Șule.